ანუ ყველას გილოცავთ პირველ რიგში დღევანდელ დღეს, რა ვიცი, მე მგონია რომ მშვენიერი დღე არის ყველა ერთობის და რა ვიცი. იმედია ეგეთი აქციები გაგრძელდება. გილოცავთ გვირილობას, ყველაფერს საუკეთესოს ვუსურვებ. ჩემი აზრით ქუთაისში უნდა ტარდებოდეს ესეთი კონცერტები ძალიან ხშირად, რადგან კარგად ვერთობით მეგობრებთან ერთად. ყველაფერი მიდის ისე, როგორც ქუთაისს შეეფერება, არის ისეთი ამინდი, როგორც ეკადრება ქუთაისს. კარგად დავხვდა, ასე ვთქვათ, ქუთაისი თბილად, გემრიელად და ყველაფერი მართლაც კარგად ჩატარდა. კარგი ღონისძიებები იყო დაგეგმილი, რომელიც გრძელდება სავარაუდოდ, როგორც მე ვიცი, მთელი კვირის განმავლობაში და კმაყოფილი ვარ.